Mogesalonet dghisam shebatida telekompaniya 3-1 pirdapir etert khonogro tokshom tavartemat Giovi Gandrushvili da dghevandeli chveni gadatsemis stumar pirveli blokis stumaria sakartvelos parlamentis umravlesobis tsevri respublikul partiidan batoni nodar Ebanuidze bato mogesalonet batono da dvodlomos mogatsne gadatsemis stumrobisatvis chven zalyan didi suruli khonda umravlesobidan da khelisprebidan qopilqo zarmadgeneli prezidentis temasan dakavshirebit imto ro bolo randomime gadatsema prezidentis gamoslas opozitsiis svadasva anatil tentat ganvikhilavt თქვენთვის თქვენთან დაუწყებ საუბარს პრეზიდენტის გამოსვლით რა იყო მნიშვნელოვანი წლევანდელი პრეზიდენტის გამოსვლით და რა ძირითადი მესიჯები იყო გაჟღერებული პირველი რაც უნდა ვთქვათ ეს იყო ყველასალური ევროპული ქვეყნის ასევე ევროპული ყველასალური პრეზიდენტის გამოსვლა აქ იყო ესე იგი საკმაოდ კარგი მესიჯები, პოზიტიური მესიჯები და ეს თქვათ კარგია. განსაკუთრებით იმ მიმართულებას, ამიმართულებას არის მაგათ 2014 წელს შეაფასა აბსოლუტურად სწორად, იმდენ 2014 წელს მნიშვნელოვანი წელი იყო და თანაც 2014 წელს საბიუჯეტო პარამეტრების შესრულება, ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის ასე თქვათ საპროგნოზო პარამეტრების შესრულება და ასევე რაც თავარია ამავე წელს ინვესტიციების ზრდის ეს ვთქვათ მოცულობა კაც იყო რაც 2015-ში ყველაზე მაღალი მოცულობა იყო ამის განსაკუთრებით გამახვილა ყურადღება და ასევე იმ დადებით ტენდენციებზე რაც არის ქვეყანაში განსაკუთრებით ვთქვათ ფუნქციის დაბალი დონის ასევე კინულ დაბალი დონის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ვფიქრობ რომ სწორი შეფასებები იყო იმ დიდ რეფორმასთან დაკავშირებით რაც არის ჯანდაცვის სოციალურ სისტემაში ხოშო დღესაც გააკეთავან და ესალმა იმ პროგრამებს რაც მოცელდება მიმართულებს განსაკუთრებით გაუსვახაზე რამდენიმე მიმართულებას არამედ საყოველთაო ჯანდაცვას არამედ ჰეპატიტი სოფლის ექიმ და შემდეგ და შემდეგ და ასევე იმ გამოწვევებზე რაც არის ქვეყნის წინაშე და იმ პერსპექტივებზე რაც შექმნა ჩვენმა ასე ვთქვათ და დასავლეთის სამყაროსთან ვთქვათ ინტენსიურმა ურთიერთობამ, აქტივებამ, ხელშეკრულებებს და რამაც ჩვენ ესე იგი ახალი სივრცეები გაგვიხსნა, ახალი შესაძლებლობები გაგვიხსნა. ძალიან ნორმალური ანალიზი იყო, კარგი ანალიზი იყო. ისიც ახლა ჩვენ ქვეყანაში ვთქვათ გადასახადების დაბალი დონეა და არის ყველანაირი პირობა იმისათვის, რომ ვთქვათ იქ საინვესტიციო მიმართულებები ვთქვათ გაიზარდოს. ანუ ვფიქრობ რომ ნორმალური ანალიზი იყო, კარგი ანალიზი გაკეთებული, რასაც არ შეიძლება არ დაეთანხმო და ასევე თქვათ იმ გარკვეულ ესე იგი პორტფოლიო ტენდენციებს გქონდა საუბარი, რომელთა ნაცვლად შეიძლება დაეთანხმო, შეიძლება არ დაეთანხმო. მე მაგალითად რამდენიმე მიმართულებით კითხვა მქონდა თქვათ მაგალითად როდესაც მაბძანას უცხოში მეორე ნაციონალური თქვათ უცხოსობა ახსოვთ ამაზე რომ მისი ვეტო თქვა მოსვენების გამოთან დაკავშირებით. ახლა მე მაშინ ნამდვილად გამიჩნდა კითხვა, რომ მე სხვადასხვის იმ ვარიანტის სხვა არ მიცია, რაც მიიღეთ მოსვენების კანონი. და უცხო თქვა მოახერხა, რომ ესეთი ვარიანტი შემოეტანა, სადაც ვერ ნახეთ ხარდაჭერის საშუალება, ალბათ ეს აკეთა პრობლემა ნაკლებად. და ასევე რაც შემიძლია თქვა, და ამ თემაზე ნამდვილად შემიძლია რომ თქვა და პოლემიკაც შევიდე ის რომ არსებობს ვთქვათ საბჭოებთან დაკავშირებით სხვა საბჭოები რომლებიც აი ვთქვათ გაურებები და ვთქვათ აფერხებს პასუხისგებლობის დონეს ახლა ნამდვილად მეც ვარ რამდენიმე საბჭოსელი და ამ შეფასებებსაც ვერ გავიზიარებდი რადგან აი მაგალითს მოვიყვან მე ვიყავი ახლა ამ საბჭოებ უკვე შეწყვიტა მუშაობა ესე იგი ასე ვთქვათ შეიქმნა ჯანდაცვის ინიციატივით იყო აი პრობლემულ სამედიცინო დაწესებულებათან საბჭო. ახლა მე შევდიოდი როგორც საფინანსო კომიტეტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, იყო იუსტიციის მინისტრი, იყო ჯანდაცვის მინისტრი, იყო ასევე დეპუტატები, ასევე ვთქვათ კომისიის მოსაიტყვე, სხვა შეიძლება ამიმართულებით ჩვენ გავაკეთეთ ანალიზი. გაკეთეთ ანუ საც შეიძლებაოდა ძალიან ბევრი პრობლემური თემა იყო რესპუბლიკური სამართლობის თემა, რეფერალური სამართლობის თემა, სოფლის სამართლობის თემა, მათ შორის ჩემი რაიონის, ჩემი იმის მომიწმებდეს ხარაგარეულს და ამ შემთხვევაში კონსულტაციები იყო რომლიდანაც მაგალითად მინისტრმა
შემდგომ ამის ამ კონსტიტუციების შემდგომ გადადგა ძალიან სერიოზული ნაბიჯი, მაგალითად ის ახლა თია რეგიონში თვითონვე ახსენა ბატონ პრეზიდენტმა თავის თავის გამოსვლაში, რომ თია რეგიონში საავადმყოფო და გამოსყიდვა, ესე იგი ზურგული 100 საავადმყოფოს დაუბედურებული საქმიდან და მაგალითად ჩემთანაც ახლა ხარაგაულში უახლოეს დღეებში ახალი ამბულატორია და ტიზბოროს ახალი საავადმყოფო უნდა დამგავხსნათ, სწორედ ამ საკონსულტაციო თქვათ ამას და გასცო გამოსვლა აბსოლუტურად სწორი პოლიტიკაა ჩამოყალიბებინა თანდათ სამინისტროს. ასევე კონსულტაციები ასეთ ფერს არის, როგორც ჩვენ ვართ და ამ ფორმატში აფორმატიც არის. თუ რა თქმა უნდა საბჭოები და საკონსულტაციო ორგანოები არ გადასცენ და ახლა არ გადასცენ რაღაც ზღვარს და ამ ზღვის გადასცენს ნამდვილად არ ქონია ადგილი და მე თქვათ ამ პრობლემათა შორის ამ პრობლემას მე ნამდვილად ვერ დავინახავთ. Ოდესა პრეზიდენტმა ახსენა ინსტიტუტებთან დაკავშირებით, რომ არავის არ აწყობს ან ინსტიტუტების ჩამოთვლას სახელმწიფო ინსტიტუტთან გულისხმობს. მან ხაზი ხვალ გაუძლო პრეზიდენტის ინსტიტუტის ესეთას შეათხდება მისი გაკრიტიკება, როგორც უბრალოდ წევრებისგან, ერთ ადამიანის წევრებისგან. ხოლმე ხომ ამაზე არის სწორედ არ ვიცი ახლა ინსტიტუტთან დაკავშირებით, ახლა ეგეთ მკვეთრად მე არ მიმიღია ეს აქვს გამოსვლა. ზოგადად მოდი ვთქვა ერთი რამ. Როგორ ექცევა ახალი ხელისუფლება ინსტიტუტს? და როგორ ექცეოდა ვთქვათ წინა ხელისუფლება? აი ერთ მაგალითს მოვიყვან. ვთქვათ აუდიტის სამსახურო, კონტროლის ბალადა, ინსტიტუტია, დიდი ინსტიტუტია. 2012 წელში აი რაკმენებები ჩაიდინეს, რომ რაც კი გაკეთდა, ეგ რეფორმები გაკეთდა, ადამიანები გადამზადდა. ძალიან დიდი შრომა, მათემატიკაზე ძალიან დიდი შრომა და წყალში სწორედ იმის გამო წყალში ჩაყარეს იმის გამო 2012 წელში თქვა ეს ინსტიტუტი ესე ჩართეს ისეთ ამბავში, რომელიც ალბათ ამდენ წელი უნდა კიდევ რომ ინსტიტუტი წელში გაემართოს. და ის რომ მაგალითად თქვა ეროვნულ ბანკსაც აუდიტ სამსახურსაც ის ადამიანები ხელმძღვანელები რომლებიც იმ დროს იყვნენ და სწორედ ინსტიტუტის ადმი დამოკიდებულება არის გამოწვეული ისო ინსტიტუტს უფრთხილებით და თქვა რაღაცების ხაზგასმა არ ხდება. ამიტომ ახლა ის რომ ინსტიტუტს პატივისცემა სჭირდება, ეს არის ფაქტი. პოლიტიკასია არ შეიძლება თქვათ განუსაზღვრელად იყო ხელისუფლება შემოული პოლიტიკური ჯგუფი. როდესმე აღმოჩნდები თქვათ ოპოზიციაში და სწორედ ინსტიტუტ გაძლიერება უნდა ემსახურებოდეს იმას, რომ შენმე როცა თქვათ სხვა ძალამუნ ფილოსოფიაში დახვდეს ისეთ ინსტიტუტები, რომლებიც არ გაგდევნიან, არ შეგავიწროებენ და მოგცემენ თქვა ფილოსოფიაში დაბრუნების საშუალებას და ასე შემდეგ. ის რომ ჩემო კოლეგებმა ნაციონალური მოძრაობიდან დღევანდელ მომცირესობას, სწორედ ამ ინსტიტუტებს არც პატივი, სწორედ ამ ინსტიტუტების ამ დღეს უსაუბრობენ თქვა საარჩევნო სისტემაზე, იგივე თქვა სასამართლო სისტემაზე და ასე შემდეგ. ანუ რეგიონსა ძალიან ბევრი მიმართულებით სწორედ რომ სერიოზული ნაბიჯები იდგმება სწორედ ამ ინსტიტუტების გაძლიერებისაგან. ახლა ჩვენ არჩევანს გავაკეთეთ და თქვათ პრეზიდენტმა ამაზე კმაყოფილება გამოთქვა, რომ პარლამენტმა მიუხედავად გარკვეული ასთა სხვადასხვაობისა ფისობრივად ახალი ყაიდის სასამართლო თავმჯდომარე აირჩია. ახალი ყაიდის კი არა, უფრო სწორად უნდა თქვა, რომ ადამიანი რომელსაც მაღალი რეპუტაცია აქვს და რომელიც დამოუკიდებლობას ძალიან მაღალი იქნება და რომელიც მართლაც ძალიან კაი არჩევანი იყო და სწორედ მე ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა გარკვეული ხარვეზები მიმართულებით ალბათ არის. ხოდაშორის ერთი რამეს ვთქვათ ახლა, რომ ყოველი ადგილის დამკვიდრება. ახლა ჩვენ მივიღეთ ამ ახალი კონსტიტუციით თვისობრივად ახალი ფუნქციების მქონე პრეზიდენტი და ასევე ახალი უფრო დიდ ფუნქციების მქონე მთავრობა. ახლა ის რაც მიმდინარეობს, ვთქვათ მოდი ამას დადებითი გარკვეული პოლემიკა გარკვეულ საკითხებს. ესე სწორედ ადგილის მოძებნა. თქვათ პრეზიდენტის არჩევა მთლიანად მოხდეს მთელი ამორჩევლებისგან, თუ მოხდეს აქ პარლამენტისგან თქვენის ფუნქციები და გავლენა. სწორედ ეს ყველაფერი ჩვენ ვართ ქვეყანა რომელსაც დიდი ისტორია აქვს, მაგრამ ეს თქვათ რომ ბოლო ათეული 2-3 ათეული წლების პოლიტიკური დუღილის გარდა ჩვენ ჩამოვჭით ზოგადად პოლიტიკურ ცხოვრებას და სწორედ ამ ინსტიტუტებს შორის გარკვეული თქვა პოლემიკა. ფიქრობ, რომ ისე უნდა იყოს მიმართული, რომ თქვა ყველაფერი თავის ადგილზე დააყენოს. მე კიდევ ვიტყვი ახლა, მაგალითად ალბათ ეს კითხვაც იქნება,
Me namdvilad mesiamoneobda uprometat rom im darbazis vtkat prezidenti da matsxena mkhares arazi tavroba is adgilebi qopiloqo shevshebul. Me priadat miosalmebodi ekhla amas ak ratkomda vtkat aravin kanontan armosula tsinaamdegobashi tu vtkat magra albat sulia darzmulebuli var momovali 1 tslis shemdeg rodesats igive agarishi ikneba igive prezidentis gamosula ikneba igive formatit. Picrop რომ acasă, albat, tot așa, avitare, va ექნება თვალითაც, თუმცა კიდევ un problem, trebuie să-i facem, ceva, არ იყო დებატები, იქ დღეს ახალი tipși, არც peuri, არ pe de მოვისმენდით, normalul analizei, cu ერთი მიმართულებით, მეორე მიმართულებით, გამოიწვია. Da, în tipși, ai cu anu, prezidentul. Am gămâneșii, man, se îi, tocmai galgol să aibă trei dintre gâște polemică, unul le șoapte signitii cu tot dat de viti, azi este normaluri, este cu la pe, nu, zâle de sete zomieri, ico, cu la ce paseva, da, se ve, microprom, să ai tot timp dres, suda targa mușta, zogadat, arts parlamente, arts prezidenti, da. Ar trebui să plin situația, mi-a sunat pe bine și eu fac asta. Să spunem și dați treaba, pentru că am mai stare cu chitul de smașii, dar nu stăm la zbunul scund, este prezidentul Sinistrului Dr. Șelcoare, o este un prezident cu patru. Picroprom, picroprom, Zalian, ce mi partii, se trebuie liderii lui Aimitoare, a fost Tinico Hideșelma. Zalian, s-a urat cu a, am să gătăm dacă au și revitrom, Albert, prezidentul Masuna Iușa Ostrom, este E sare, am aș vrea să dau, am global problemă. Am aș vrea să dau, chiar merogos, parlamentul Seuri, n-am dilat ce am tu să-i nevoie de uprometat cargidom, indres, cu atât cu el aștop, o copilă cu zalega, Michiro, sa sa martlo, tau zoma, tiho, audit, sa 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 Ela, n-am dilat mauk samis sau ce, sunt magra, mi-a mas, vei mitro diro, e se cot, cot, an demarși, an de upatul se lungi, am ochatul leba. Tu, e se ghi, araperi ar șeit sub levoda, ar da emisa, da mi-a nevit, cot, și eu sunt din imadgil, zic nevoda, nici sa da stauro bazis, da, e zic nevoda, formalul la, cot, arăți dasturi, albat, arăți beți. Ce am să zic, ne vedem cu dimagram. Am ajuns pe vârful de aur, am probleme, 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 am Raime și veș potrivine, rom, raime didiram, tot ca puște am să dau. E problema mea, sulie, dar sunt nevoie, tot mă învăț celți, am cu tritas, turam, hingi, dam ce, e să hingi, dar am ce mă ce am legat. Nu știu, dar zbătă, dar țina prezidenta și de arăbit, mi-a fost să acasă cu gamul tău, da, Gheorghe Mântul, ce am să arăt, am spus, bă, are și măciul, dar am bine să arăt, se spală, bă, dacă ne-a. Ne-a segi, argi, ce chit cu a. Ai am crezut, n-am văzut bednieri, iar rom, im, tu ca să ai ca mi-a apul Google, s-o mi-a zbologam usulas, romelic, manu, cu am oțovis parlamentan gaketa, da, n-am văzut de caric znoboda, tu ca pati visema parlamente, sunt imier, am crezut prezident, sunt imier, timdor, imdenad zim, ce s-o mi-a bida ușor, am văzut le-am zgam loba și rom. Man, როგორც liderii, როგორც ქვეყნის მეთაურის, ძალიან დისკრედიტაცია გაუწია, თქვა საკუთარ თავსაც და ბუნებრივად და ძალაუფლებად იმის თუცას, რომელსაც წარმოადგენდა. Სულ სხვა იყო. Სულ სხვა იყო, ეხლა თქვენ გახსოვს ის თეატრალიზებული წარმოდგენა, რაც მას ეთებოდა და გახსოვთ ესეთი სიტყვები, რომელიც არ უნდა იხმაროს პრეზიდენტმა, რომ მე გამახსენდები ხა ზოგი მართა ბატონ ბაღათურიას, რომ Alahidat, alahidat, este ciclovir, romelic, tocmai darul ei smode, sim darbași, aramarto, intrus, o să-l prezidentul Sihneman, tu s-a adicat lui, tocmai am formit azgașul lui,
იყო განსხვავებული კიდევ, მაგრამ შეფასება რომურჩა თქვათ ეს დღე და შეფასება გააკეთეს პოლიტიკოსებმა, შეფასებები არ იყო ერთგვაროვანი, არავინ არ ასხავდა ამ ხოტბას და ანდა არავინ არ არავის არ ქონდა უკიდურესად მეორე პოზიცია. ყველაფერი გამოდა იმას, რომ ბუნებრივი იყო, ეს იყო ბუნებრივი, თუ რამ უკმარისობის ზნობა დარჩა, ეს ზნობაც ბუნებრივობიდან გამომდინარეობდა და ამ მხრივ ვთვლი, რომ ისე როგორც ახლა დღევანდელი ხელისუფლება არსებითად განსხვავდება წინასწარი ხელისუფლებებისგან, სადაც დემოკრატიული გარემოსთან გამომდინარე, ესეც გამოჩნდა ამ დღეს და მე ამ კუთხით ნამდვილად ეს იყო ძალიან ეს სხვაობა, ეს განსხვავება ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო. კარგი, თუნდაც ორი შემდგარი ყო პარლამენტში პრეზიდენტი გამოდის დებატზე. Argit, modit es tva, es ari tema, romeli temas pikrop, ro arapis gamo atakhili khmauria. Prezidenti, chven ekhla debatebi unda shedges raze. Unda shedges debatebi mtavrobis sakmianobaze, miqtsevebze da ase shemde. Ekhla debatebi vistan unda shedgariqo. Debatebi prezidenti, romelits iqo tsina prezidenti, mas unda agmasulobeli funktsiebi, iqo mtavrobis metauri iqo. Და მას ჰქონდა პასუხისგებლობა ამ ქვეყნის ეკონომიკაზე, ასე ბიუჯეტს ყველაფერზე ჰქონდა, კრიმინალურ სიტუაციაზე ყველაფერზე. ამჟამად ახლა ჩვენ დღევანდელი კონსტიტუციით პრეზიდენტი არის სულ სხვა ინსტიტუტია. შეულ ადამიანს, მის შეფასებებს, მის დამოკიდებულებს და სწორედ ასეთ იყო. აი რა ფორმით უნდა ყოფილიყო დებატები, ვერ მეტყვის ამას. დებატები რაც რო გამოვიდნენ ფრაქციები, ახლა ფრაქციები წარმოადგენენ პოლიტიკურ ჯგუფებს. ყველა ფრაქციას მიეცა საშუალება, გაეკეთებინა ესე იგი პარალელურად აცილებარაგა პრეზიდენტმა, ზოგადად გაეკეთებინა შეფასებებიც. ესეც არ იყო დებატები და არც რო ყოფილიყო დებატები. იმ დღეს მათ მიეცა საშუალება, რომ პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ თავიანთი დამოკიდებულება გამოეხადა ჩვენ. ახლა ვთქვათ, რაზე უნდა გვესაუბრა იმ დღეს. ვთქვათ, რაზე ვთქვათ იმ ეკონომიკურ პრობლემებზე, რაც არის ამ ქვეყანაში. ვთქვათ, აი, ვთქვათ, რაზე უნდა ყოფილიყო ეს პოლემიკა და ვინ იქნებოდა პასუხისგებელი გამცემი, როგორ პრეზიდენტი გამოვიდოდა ბოლოს და ვთქვათ, პასუხისგაცემდა, ვთქვათ, რატოა ეს ასე? ვთქვათ, რატოა ამიმართულებით? ვთქვათ, რეგრესი, ვთქვათ, პროგრესი სადაც არის? ვთქვათ, რამდენად შეიძლება? აი ხოდა რა უნდა ესაუბრა მას ამის მომავალს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს დებატები კიდევ ერთხელ იყო. ეხლა ალბათ ოპოზიციის საქმეც ეს არის, რომ ყველა მომენტი გამოიყენოს იმისათვის, რომ თქვა პრობლემები წარმოაჩინოს კიდევ წინ და თქვა დამომენტი ხელი გაშვება არისო. ის რომ უარი თქვა დებატების ფორმატზე, ეს არის თქვა იმის გამო უარი, რომ თქვა ამ დებატებს უფრთხოდა ვინმე. რას ახლა არ ვიცი. თუ ჩვენ არ ვართ ეს ხელისუფლება და უმრავლესობა, რომელიც თქვა პრობლემებზე საუბარს ერიდება, ახლა თქვა ეთერებს ერიდება, იქ კამას ერიდება და პირიქითაც არის. სხვადასხვაურს, როდესაც ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით თქვა დებატებს ვითხოვდები პარლამენტში, ჩვენ მე საფინანსო ბიუჯეტ კომიტეტში კომიტეტის დავჟდომაზე პირველ მეადგილე ვარ და იმ დროს დავჟდომაზე მოვალეობას თუ ასრულებდი და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში ჩავატარეთ ერთობლივი სტუმრი, მოიწვია მთავრობა, გამოვიდა, ესე გამოვიდა რა. როცა არსობრივ კამაცზე გადავედით, არსობრივ კამაცზე, არსობრივ კამაცში აღმოჩნდა, რომ სწორედ თქვა სადებეტო ეს ფორმატში სულაც აწარმოშთა ესე, როგორც თქვა ცალი, ანუ ჩვენ კარგად მივხვდით თუ რა იგეგმებოდა. თუ კი ეს თქვათ გადავიდოდა პარლამენტში, ჩვენ რა თქმა უნდა არ ვარ. ყოველი ოთხშაბათი არის თქვათ გაცხადებების დღე და იმ დღესაც არავინ არ უზღუდავს არავისო თავისი თქვათ თუნდაც უარყოფით და არ და პეტად უარყოფით დამოკიდებულება გამოხატოს. ამიტომ მე ვერ ვნახავ, მე რო ახლა თქვათ ვინმე ადამიანს წარმოვიდგინო პრეზიდენტის ადგილზე, რომელიც თქვათ აი თქვათ დებატები ერთმა მხარემ თქვა რაღაც პოზიციებად ჩამოყალიბა, რა ჩვენ შორის თქვათ ეკონომიკურ და რაღაც სეგმენტთან დაკავშირებით ჩვენ მოსაზრებას და მათ მოსაზრებას შორის და თავის მოსაზრებას გამოთქვა და ალბათ მან თავის მოსაზრებები გამოთქვა თუნდაც ეკონომიკურ მდგომარეობასთან. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს იყო ეს მოთხოვნა დებატებისა.
იყო სწორედ იმისათვის რომ უნდა მოეთხოვოთა თქვენს კარგად ცოდნით ისე რომ არ მიცნობთ დებატებს თქვა არ მიცნობთ დებატებს ანუ თქვა უადგილო იქნებოდა იმ დროს და მე მიგეკითხოთ როგორც პარლამენტის წევრს თუ განიხილება ამ კულუარებში თუ არის ვადანდესა პარლამენტის არჩევნებთან დაკავშირებით თემა და ასევე თავის დობის საკითხთან დაკავშირებით იმიტომ რომ რამდენიმე გადაცემის შეფერი ხომარი იყო ესეთი გიაფაშული და მან თქვა რომ გარდაუვალია რომ არ დაძიგეს თავის დობის საკითხი რამდენად შეიძლება ეს დიალოგი კარგით ახლა ჯერ თქვა ვადამდელ თქვა არჩევნებთან დაკავშირებით და ვადამდელ არჩევნებში ჭირდება თავის წინაპირობები და ჭირდება გარემოებები რომელსაც ხო პრადამდელი არჩევნები უნდა თქვა უნდა გამოიწვიოს ახლა ის რომ ესე იგი ერთ-ერთი უმთავრესი აქ არის რომ თქვა ბიუჯეტის თქვა მიუღებლობა ბიუჯეტი ჩვენ მივიღეთ 2015 წლის და თქვა ეს ბიუჯეტის მომენტია გარდგება ახლა მეორეა ანუ ისეთი მდგომარეობა, რომელიც მდგომარეობას თქვა თავრობის დობის საკითხის ახსენებით თქვენ იწვევს. ახლა მე ნამდვილად ვიარ ვიცი, ახლა მე არ მომსმენია რა თქვა ბადონმა გიამმა. მოდი ერთი რამ თქვათ, ახლა ჩვენ ვერ საუბრობთ იმ ფაქტორებზე, რა ფაქტორებმაც გამოიწვია დღევანდელი გარკვეული გარკვეულებები, გარკვეული მიმართულებებით. გუშინ კითხულობთ ერთ საინფორმაციო სააგენტოში როგორ მოეწყო საკმაოდ დიდი გამოსვლა აზერბაიჯანში მანათის კურსთან დაკავშირებით რამდენიმე ათასეთები გამოვიდა. ანუ ახლა წარმოვიდგინეთ ახლა თქვენ ისეთი სტაბილური ბიუჯეტის თქვენ ეყანა რომელსაც თუ არ ვცდები 35-40 მილიარდი აქვს მარტო ნავთობის რეზერვით, დახობრივი რეზერვით მარტო ნავთობიდან და რომელმაც ვთქვათ ვერ გაუმკლავდა თავისი რეზერვებით, ვერ გაუმკლავდა იმასაც მოხდა რაც მისთვისაც იყო გარე ფაქტორი. ეხლა ჩვენთვის ჩვენ კარგად უნდა გავარჩიოთ ის რა იყო რამდენად მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტორები რომელთა გადაძლევა იყო თქვა ძნელი. სხვა შორის თავის გამოსვლაში ბატონმა პრეზიდენტმა თავის აი კრიტიკულ ნაწილში ერთ-ერთი თქვა რომ ესე იგი ანუ პროგნოზები ვერ გაკეთდაო ნუ დაახლოებით ასეთი ისა თქვა რომ ესე იგი ესე პროგნოზირებაო, ესე იგი ფაქტობრივად არ არსებობს. ახლა ნამდვილად ვერ დავეთანხმებოდი ამას. ძალიან მკვეთრი გამოთქვა ახლა, რომ ესე პროგნოზი ფაქტობრივად შეუძლებელია. ახლა თქვათ ის რაც როცა შემოვიდა ესე იგი საბიუჯეტო პარამეტრები, ეს იყო სექტემბერში როცა მოხდა თქვათ პირველი წარდგენა და შემდეგ დეკემბერში ჩვენ შესაბამის ვადებში დავამტკიცეთ ბიუჯეტი. ჩვენ თქვა 5%-იანი ზრდა ეს თავიდანვე იდო, რა ქვია, ამ ბიუჯეტში, ახლა რომის კორექტირებაზეა საუბარი ყველა მხრიდან, ხო? თუ გნებავთ ამაზე თქვა და ორი სიტყვა. თქვენ ახლა მაშინ თუ გაიგონეთ ვინმესგან, რომელიმე მხრისგან, თუნდაც ინსტიტუტებისგან, იგივე ეროვნული ბანკისგან, ეს პროგნოზი თქვა არასათანადო, რა ქვია, პროგნოზია და იგივე 5%-იანი ზრდა არ იქნება. თუნდაც იგივე ბატონი ხოხაშვილისგან, რომელიც თქვა ექსპერტობს აღმოუ დიდი ხანია 5%-იან პარამეტრთან დაკავშირებით რაიმე თქვათ სერიოზულ გაცხადებას უკვე იგივე თქვათ პრეზიდენტის ინსტიტუტიდანაც სადაც საკმაოდ კვალიფიციური ადამიანები მუშაობენ მათ შორის თქვათ ასევე ექსპერტული გამოცდილებით ანუ ის რაც შეიძლებოდა უთხრა მთავრობას რომ ესატუ არ დაინახე თქვათ ამის დანახვის საშუალება ქონდა სხვებსაც ხო შეიძლება ზოგს ნაკლები საშუალება ქონდეს დაენახა ზოგს მეტი. ამიტომ ეხლა ამ ფაქტორების ეს ზოგიერთ ყველაფერს ვერ გათვლი და რა თქმა უნდა ახლა ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე ახლა რა ომი რო იყო თქვა უკრაინა და რუსეთი შორის და ასეთ მდგომარეობა იყო რა ეს რო ასე იქნებოდა ეს ფაქტორი ალბათ არ იყო ძველი დასანახი მაგრამ ეხლა მეორეს თქვა ახლა თუ ეს ყველაფერი ასპარტულებოდა ამ ზღვამდე მივიდოდა და თქვა ამას თქვა რაღაც პერიოდის განმავლობაში ან თქვა ზღვარი არ დაედებოდა და თქვა ეს სეგმენტები ახლა ჩვენ დღეს როცა მთავრობაზე ვამბობ აი თქვა რისი შეცვლა შეგვიძლია ის რომ თქვა ექსპორტის და ავიღოთ ექსპორტის სეგმენტი და ავიღოთ უნდა თანხები ჩამორიც ხო აი ამ ორ იმაზე ვილაპარაკოთ აქო ახლა მთავრობა აი სოფლიოში ყველაზე საუკეთესო მთავრობა რო დააჯდეს ახლა თქვა ამ პერიოდში ყველაზე
აი სოციალური და ასევე თქვა გაღარიბების პროცესს აქ და ვერ შეაჩერებს ბუნებრივია. ამიტომ უნდა ვიყოთ ჩვენ ლოგიკური უნდა ვიყოთ და უნდა ხოდეს სწორი მიმართულება. მოდი ახლა ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რაც არის და რეზერვები ჩვენ როცა დაიწყო საუბარი ხალხში პრეზიდენტმა თქვა თქვა ბიუჯეტის კორექტირება და ეს რა სხვადასხვა პირველი ორი თვის და უფასოდ სამი თვის შედეგები ჩვენ გარკვეული ოპტიმიზმის საშუალებას გვაძლევენ ის რომ მაგალითად ახლა თებერვალში ეკონომიკური ზრდა 4-7% თუ იქნებოდა ცოტა ძნელი დასანახი იყო იანვრის პროგნოზის შემდეგ, სადაც ფაქტობრივად ზრდა არ იყო. მაგრამ ფაქტია, რომ 4-7-ია ზრდა და ის რომ ახლა პირველი კვარტლის ბიუჯეტი შესრულდა, თან შესრულდა არა რაღაცა რომელიმე სეგმენტის, იმდა რომ შესრულდა თითქმის ყველა, ესე იგი ყველა მიმართულებით ახლა დაახლოებით 80 მილიონზე მეტია შემოსულობა მთლიანად ეთქვათში, ასე იყო გეგმიური ვთქვათ მაჩვენებელი და მხოლოდ და მხოლოდ იქ ხარჯვის იმას ძალიან უმნიშვნელო ჩამოჩენებია რამდენიმე ვთქვათ რამდენიმე რა მიმართულება. ესეც ყველაფერი იძლევა იმის საფუძველს, რომ თუკი სწორად იქნება შემდგომი, რაც ახლა ჩვენ ახლა შემდგომი ნაბიჯები იქნება ვთქვათ სწორი, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ ამ მდგომარეობის შეცვლა, რაც არის ახლა ერთ ეს დავამატებდი ახლა ის რომ ახლა ჩვენ საკმაოდ დიდი გამოწვევაა ეს თქვა პრივატიზაციის პროცესი იყოს ნორმალური და თავი განცხადები გაკეთა ამ კუთხით და შეეშველოს აქვე ამ პროცესს ასევე ინვესტიციების მიმართულებით ასევე ბევრი მიმართულებით რომელიც ეს მთავრობა მუშაობს ახლა ჩვენ დაგვჭირდა ბევრი რეზერვის ამუშავება რომელიც იმპირობებს თუ კი არ იქნებოდა ეს პრობლემა რომელიც არის გარე და ალბათ პრივატიზაციის პროცესთან დაკავშირებით თქვა ცოტა უფრო გრძელვადიანი თავრობას, მაგრამ აქ მოითხოვ არსებულ მდგომარეობა, თქო რაღაც პროცესების დაჩქარება. თავრობას ეგრევე. მე კიდევ ერთხელ ვამბობ. თავრობას ძალიან რთული ამოცანა აქვს. რთული ამოცანა, როდესაც ამდენი გარე გამოწვევა, ასევე შიგა გამოწვევა და ძალიან ბევრი მიმართულებით სერიოზული სამუშაოა და ეს გამოწვევა თავრობას უნდა ეცადოს, თილობს და მე გამოთქვა იმეც, რომ თქვა ამ მდგომარეობაში არა მარტო რა თქმა უნდა ახლა მარტო ვერუშველი თქვა ეგრეთ წოდებული ქავრების შემოჭერის კი ბატონო რაღაც ახლა არა ახლა ეს არ არის პანაცეა და მხოლოდ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება თუ ამ მდგომარეობას თქვა დიდად ვერ შეცვლი ფაქტია თუ კი სხვა მიმართულებით არ იყოს სერიოზული წისვლა და თავრობა ფიქრობ რომ ადეკვატურ ნაბიჯებს გავს, ახლა ჩვენ კიდევ ვაპირებთ ახლა მოусმინოთ, საკმაოდ დიდი გამოწვევაა ახლა ბუნებრივია ლარის კურსთან დაკავშირებული პროცესები. ახლა აქ ალბათ თქვა 2-3 თვის წინ, როდესაც ჩვენ მაგალითად ხორცდები, ეს იყო დეკემბრის ბოლო, არა, დეკემბერიანა, იანვარი იყო თუ დეკემბერი, როდესაც ჩვენ ეროვნულ ბანკს აფინანსებს საბუჯეტო კომიტეტზე ჩვენ დაუძახეთ და ქონდა საუბარი ამ თქვა ამ პრობლემაზე ცუდ ვარიანტებს კი აპარაკობდი თქვა იმ შემთხვევაშიდაც თქვა ასეთ პარამეტრის წარმოჩინებას ალბათ უბრალოდ რთული საპროგნოზო იქნებოდა და ფიქრობ რომ სერიოზული გამოწვევა და დღეს ახლა ამას შეიძლება თქვა კონსოლიდაცია ყველა ინსტიტუტის რომ ჩვენ ამ მდგომარეობიდან და თქვენ საკონსულტაციო ისაუბრეთ ეკონომიკასთან დაკავშირებით, ბიზნესთან დაკავშირებით, მაგრამ მე მგონი ცოტა კიდევაც ლარის კურსთან დაკავშირებით ბოლო მონაცემები თორემ დღეს ნახეში 2.25-ში როდემდე შეიძლება გაგრძელდეს და რა შეიძლება მოიმოქმედოს ხელისუფლების მიერ რომ კურსმა დაიწიოს ძირითადად იმიტომ რომ მოსახლეობას აქვს სესხი დოლარი შეღებული და ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, თუნდაც ბოლო 3 წლის განმავლობაში ასე გარკვეული მაგალითი ასეთი კურსი არ დაფიქსირებულა ამდენი ხნით იყო ახალი წლების პერიოდში, მაგრამ ამდენი ხნით პანიკა ხო თითქმის ესე იგი მაქსიმუმს თქვა უახლოვდებობს შეიძლება წაიკითხა ამ შეფასებას. ეხლა ერთ-ერთი ჩვენი უმთავრესი გამოწვევა სწორედ ეს არის ახლა. ერთი რაც შეიძლება თქვა შედარებით თქვა დადებითი იყო ამ მომენტამდე იყო ის რომ
კურსის ცვლილება, ვთქვათ, დოლართან ცვლილებათან მიმართებაში არ იყო დახვედრილი და სინქრონული ინფლაციური პროცესებით, თუმცა დიფლაციური პროცესები, ვთქვათ, შედარებით დაბალი იყო, მაგალითად, ახლა წინა ვთქვათ, იანვართან თებერვალი და 0.2 იყო პროცენტი, ახლა 2%-იანი ვთქვათ, ნიშნული იყო წინა თვესთან შედარებით და ახლა გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, სწორედ ესო ჩვენ ვთქვათ, ამ მდგომარეობამ შემოდი ვთქვათ, რომ ამან არ გამოიწვიოს ინფლაციური, ღრმა ინფლაციური პროცესები, რომელიც უკვე მართლაც ბევრი ადამიანს შეეხება. ჩვენ ვთქვათ ერთი რამ კიდევ ახლა. ამის წამალი რომ ეს თუკი ჩვენ ვერ შევძელით ინვესტიციების სერიოზულს და ვერ შევძელით კიდევ ახლა ჩვენ კარგი დადებითი მომენტები მოდის ახლა იწყება ტურისტული სეზონი რაც მნიშვნელოვნად ადგება ჩვენი ეკონომიკა ისეთი პატარა ეკონომიკა ზოგადად რომ ნებისმიერი პროცესი დადებითის და უარყოფითი ძალიან მალე მოქმედებს ის ჩვენ კოლეგებთან ის კი რომ თქვა ჩვენ აისის შუაში იბიარდის ცნობილი ღონისძიება სადაც დაახლოებით 1500 2000 ადამიანი ჩამოვა და ესეთ ფულადი ნაკრძალ განვლებს ახდენს ხოლმე ასეთ პროცესებში რა თქმა უნდა არის ისეთი ღონისძიებები რომლებიც შედარებით სტრაპი ეფექტი ექნება რაც კიდევ ერთ-ერთი ინვესტიცია და შემდეგია ასე ვთქვათ იგივე ვთქვათ ფულად ნაკადების შემოსვლა ესა ტურისტებიდან იქნება ვთქვათ გარეთა წარმოებიდან იქნება გარეთა წარმოებიდან რომ ზედათ მოვლოდოთ რაიმე ვთქვათ გადმორიცხვების ზრდას კიდეც ახლა ექსპორტის გაზდა ვთქვათ არიწოს მეორე დღეს ვთქვათ მის სახოს ვალუტაზე აქაც თავისი პერიოდები ჭირდება იმიტომ რომ ვთქვათ რეგრესი იყო ვთქვათ ამ კუთხით და წარმოიშვა პრობლემები ის იმ წუთში არ გამოსდა და გამოსდა გარკვეული პერიოდის შემდეგ ვთქვათ უარყოფით მომენტებს დადებით მომენტების მუშში შედარებით გვიან გამოჩნდება და ფიქრობ რომ ის რა პოლიტიკა რაც ახლა მიმდინარეობს ახლა რასაკვირველია აუცილებლად ძალიან ბევრი ადამიანი ახლა ვთქვათ რომ შევიკრიბოთ სულიად შემთხვევით რომ ავარჩიოთ 5 ადამიანი ვთქვათ ამ 5 ადამიანიდან შეიძლება ნახევარზე მეცაც უზოს ნახევარს ექნება სესხი ექნება ვალი. ო სტატისტიკით ისეა რომ თქვათ ამ ვალების არც მცირე ნაწილი უცხო ვალუტით არის აღებული, ესეც ფაქტია. ეხლა ადამიანს რომელსაც ემსახურება არც თუ ისე მცირე სხვა რა არის ახლა $100 ან $200 ან სესხები. არის რამდენიმე 1000 ან სესხები და ახლა ეს მომსახურება რო იწევს ახლა ამ ეს მომსახურების გაზვირებას ამ ადამიანებს მომელთ ერთი ნაწილი სესხის გასტუმრებას ისედაც გაჭირვებით ახერხებდა როცა ვთქვათ აქეთ სტაბილურობა იყო ლარჯთვემო და ბუნებრივი ახლა ეს არის ძალიან ძვირი პრობლემა და ამ ადამიანებს შეშველება ჭირდებათ რომ ჩვენ რა შეიძლება ამქმედებებს ეს უნდა გადავფაროთ ეხლა რაც ქმედებებმა უნდა გამოიწვიონ თავიანთი შედეგები ეს ქმედებები ძალიან იოლად გასაგები ახლა აი ახლა ვთქვათ ერთი რამ აი ნუ საექსპერტო პოსაზე ვთქვათ თქვენ გაიგონებთ ერთ და იგივე თემაზე ვთქვათ ერთი ექსპერტისგან და მე ვთქვათ აბსოლუტურად რადიკალურ ესე იგი სხვადასხვა აზრებს აი მაგალითად უცნაური როცა პოლიტიკა ერევა ამ პროცესში არის ძალიან ესე იგი რთული რა ჩვენ რამდენი ხანია არ ვიცი დაახლოებით იგი მესამე თვეა უმცირესობა ნაციონალურ მოძრაობაში შემოიტანა პარლამენტის დადგენილების პროექტი სტაგნაციის დაძლევის ღონისძიებათა შესახებ. ბატონი ზურა ჯაფარიძეს იყო ესე იგი ავტორი. უკვე ჩვენ კომიტეტში დაახლოებით 2 ნახევარია გამოდის მე არ მოდის ავტორი და იდება. ამასო უნდა მოხდეს ესე იგი ლარის ამოღება, ან დოლარის გამო და ლარის ამოღება. ბატონზურავს რომ უსმინოთ სადაც სხვა გამოსვლაში ამბობს რომ ბანკის ბოდბალიდი რა იყო სწორი რომ მან ესე იგი დოლარი არ გამოიტანა და არ იყიდა ლარი. ანუ ერთი წერია მეორეს ამბობ ესე იგი როცა პოლიტიკა ერევა ყველაფერში უკვე მერე ირევა ყველაფერი ირევა და ძალიან სულად დაწუნებული ვარ იმაში რომ ამ ღონისძიებებთან დაკავშირებით რო არ მოვიდნენ და არიხილებ ეს არიხილება იმიტომ რომ სწორედ რომ
უკვე დროგავიდა ისაც გამოთქული ქონდა დეზგონიზებები აჩვენა რომ ამორნიზებებს უკვე ამის დასვას ვეღარ შეძლებ სულიად ერთ თვეში. ამიტომ როცა სხვას ასწავლი იოლია და როცა აღმოჩნდება რომ ეს დასავლები შენ თვითონ მიგხდება რომ შემოატრიალო უკან ასეთი მდგომარეობა. კიდევ მთავრობის მდგომარეობა ხო მთავრობა საკ ძალიან რთული სამუშაოა. ნამდვილად არ არის ხა სასიამოვნო მთავრობის ნებისმიერი წევრის ადგილზე ყოფნა, იმდენად რთული პრობლემებია დასაძლევი. და მთავრობაც იმიტომ რომ პრობლემები უნდა დაძლიოს და ვფიქრობ რომ სწორედ ის დიდი კოორდინაცია რაც არის ახლა ამ პერიოდის განმავლობაში და ვფიქრობ რეზერვები არის, მე განსაკუთრებით ვფიქრობ რომ რეზერვები არის ადგილებზე, რადგან ადგილებზე ვფიქრობ რომ ძალიან ისეთი ხარჯების გაწევებია დაგეგმილი ბიუჯეტი, რომელიც შეიძლება დარდაგეგმილიყო და ეკონომიკური აქტივობის შეეწყო ხელი და ახაც შევდავმე რეზერვს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო და ეს მომენტი საკმაოდ საინტერესო საუბრისათვის, იმედი ვიყო მომონაწილეობის წევრი და ხელისუფლების ეროვნული შეერთებული ინტეგრაციის. დაგემშტოვეთ და გისურვებთ წარმატებას ჩვენ რამდენიმე რეკლამაში